ახალიდან საქართველოს მოსახლეობის საყოველთაო აღწერა იწყება. პროცესი მთელი ქვეყნის მასშტაბით 15 დღის განმავლობაში გაგრძელდება და 19 ნოემბერს დასრულდება. სპეციალურად ამ მიზნისათვის მომზადებული 10,000-მდე აღმწერი მთელი ქვეყნის მასშტაბით მათ სამოქმედო ტერიტორიაზე არსებულ ყველა საცხოვრის შემოივლის, მოსახლეობის რაოდენობასა და სოციალურ-ეკონომიკურ მდგომარეობას საფუძვლიანად შეისწავლის. ოჯახში აღწერის პროცესი 40-დან 60 წუთამდე გაგრძელდება. აღწერის შედეგად მიღებული უახლესი ინფორმაცია საზოგადოებისათვის კონფიდენციალური იქნება. გამოკითხვის შედეგად მიღებული პირველადი მონაცემები 2015 წლის აპრილში, ხოლო საბოლოო შედეგები 2016 წლის აპრილში გამოქვეყნდება. საქსათის აღმასრულებელი დირექტორი მერი დაუშვილი მოსახლეობას თანამშრომლობისკენ მოუწოდებს. აღწერის შედეგად მივიღებთ ჩვენ ტერიტორიული ერთეულების ჭრილში იმ დემოგრაფიულ, ეკონომიკურ და სოციალურ ვითარებას, რაც არსებობს ქვეყანაში, რაც სამომავლოდ უკვე 10 წლის განმავლობაში საბაზისო მონაცემი იქნება და დაეხმარება ქვეყანას თავის პრიორიტეტების განსაზღვრაში. 2015 წლის აღწერისთვის სულ შეირჩა 12,500 ადამიანი, რომელიც დასაქმდა. აქედან უშუალოდ აღწერი იქნება 10,000, რომელიც ინდივიდუალურად შევა თითოეულ ოჯახში და კითხვების საშუალებით ჩაატარებს მოსახლეობის საყოველთაო აღწერას.